112 ამოქმედა. ეს არის საგანგებო სიტუაციებში გადაუდებელი დახმარების გამოძახების ერთიანი სპეციალური ნომერი, რომელზეც დარეკვაც როგორც ფიქსირებული, ისე მობილური ტელეფონების ნომრებიდან შეიძლება. გარდამავალ ეტაპზე, ანუ 11 სექტემბრამდე გამოძახების წესი უცვლელი იქნება, ანუ საგანგებო სიტუაციებში დახმარების გამოსაძახებლად აბონენტმა მხოლოდ 112 უნდა აკრიფოს. სექტემბრიდან კი 112-ზე დარეკვის გადაუდებელ დახმარებასთან ერთად პოლიციის, სახანძრო სამაშველო და სასწრაფო დახმარების სამსახურების გამოძახებაც იქნება შესაძლებელი.